როგორ შეიძლება დაზოგომეტი, როდესაც იცი, რომ ერთი და იგივე აქტიური ნივთიერებით შესაძლოა სხვადასხვა დასახელების მედიკამენტის შეძენა. Ამ ვიდეოში ვისაუბრებთ წამლის გენერიკული სახელწოდების შესახებ. Небесмери წამლის მოქმედება განისაზღვრება წამლის აქტიური ნივთიერებით. Ამ ნივთიერებას კი წამლის გენერიკული დასახელება ეწოდება. Გახსოვდეთ, წამლის აქტიური ნივთიერება ყოველთვის ერთია, ხოლო მედიკამენტის სავაჭრო დასახელება მწარმოებელი ქვეყანა და ფასი ხშირ შემთხვევაში ცვალებადი. Სავაჭრო სახელწოდება კოლოფზე დიდი შრიფტით არის დატანილი, ხოლო აქტიური ნივთიერება, ანუ გენერიკი, შედარებით მცირე შრიფტით. Ფიქრობ, ეს განმარტება მოგცემთ მნიშვნელოვანი ინფორმაციას ექიმის მიერ დანიშნულა ხშირად მოხმარებად მედიკამენტებზე. Მათი გადამოწმება შეგიძლია საიტზე sando.com.gr ან აფთიაქის ფარმაცევტის დახმარებით. გადამოწმების შემთხვევაში მედიკამენტებზე ყოველდღიური დანახარჯი მნიშვნელოვნად შეგიმცირდებათ. მაგალითისთვის ავიღოთ დიაბეტონი და გლიკლაზიდი. ორივეს გენერიული დასახელება გლიკლაზიდია. ორივეს შეძენა შესაძლებელია ყველაზე დაბალ ფასად ფარმადეპოს ნებისმიერ აფთიაქში ლიბერტის სოციალური ბარათით გადახდით. Фармадепо და ლიბერტი ერთად ზრუნავენ თქვენს ჯანმრთელობასა და კეთილდღეობაზე.